გამარჯობათ. ჩვენ ვაგრძელებთ გადაცემას ფაზის აკადემიის კულევები. მე გახლავართ გია კვაშილავა, ფაზის აკადემიის პრეზიდენტი. როგორც წინა გადაცემაში მოგახსენებთ, დღევანდელი გადაცემა შემდეგ თემას ეძღვნება. მეორე ნაკვეთია ეს. თემა ასეთია: პროტოქართველების, პროტოქართველური კულტურისა და ენის, კრეტული იეროგლიფური ადაბე კლასის ხაზოვანი წარწერების შესახებ. როგორც მოგახსენეთ წინა გადაცემაში, ეს თემა ეხება ქართული სახელმწიფოებრიობის 4000-წლოვანი თარიღის განსაზღვრას. ამ დეტალებზე ჩვენ ნაწილობრივ გვექნება საუბარი იმ ისტორიულ ფაქტებზე, რომელიც ადრე გაკეთდა 1999 წელს 3000 წლის სახელმწიფოებრიობა გამოცხადდა ქართული სახელმწიფოს და ჩვენ ბევრი ახალი მასალის დაფუძნების საფუძველზე ჩვენ შეგვიძლია ეს 1000 წლით შეიძლება უფრო დაძველდეს. დღევანდელი ჩვენი გადაცემა ეძღვნება ხვაწმოსილ მეცნიერის, ფილოლოგიის მეცნიერებათა დოქტორის, ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტის აკადემიკოს გიორგი წერეთლის აღმოსავლეთმცოდნეობის ინსტიტუტის ბიზანტიოლოგიის განყოფილების ხელმძღვანელს, სამეცნიერო ჟურნალის საქართველოლოგიას მთავარ რედაქტორს პროფესორ ნელი მახარაძის ხსოვნას. ჩვენ ამ გადაცემაში გვექნება საუბარი რამდენიმე ბერძნულ წყაროსა და კომენტარზე სამხრეთ ევროპის, მცირე აზიისა და კავკასიის უძველესი მოსახლეობის კულტურის, ენებისა და წარწერების შესახებ. თქვენ ეკრანზე ხედავთ რამდენიმე წიგს, რომელიც მნიშვნელოვანია ამ მიმართულებით და შესაძლებელია თქვენ პირადად გაეცნოთ ამ წიგნებსაც. ძველი ბერძენი მოღვაწის, სავლურის, ჰომეროსის, დიოდორე სიცილიელისა და სხვათა ცნობების მიხედვით უძველეს ხანაში კუნძულ კრეტასა და ეგეოსის ზღვისპირეთში მრავალ ადგილას სახლობდნენ ასეთი სახელწოდებით მყოფი ხალხი, პელასგები. თქვენ ეკრანზე ხედავთ იმ მასალას, სადაც დასულია პელასგებთან დაკავშირებით ისტორიული, ლიტერატურული და სხვა წყაროები, რომელიც ბერძნულ ტექსტებში ხვდება, მოგვიანებით შემდეგში არის ლათინურ წყაროებში, წერილობით წყაროებში. აქ კიდე დავასახელებდი ჩვენ სტრაბონს, რომელიც საინტერესო ინფორმაციას გვაწვდის ამ პელასგური ტომების შესახებ, თუკიდიდეს და სხვა ბერძენ საულს. აპოლონიეს როდოსელი პელასგებად მიჩნევს მაკრელთა ტომს. იგი ასახელებს მაკრელ ლაშკარს და პელასგურ ლაშკარს, რომელიც მოცემულია მის წიგში არგონავტიკაში, რომელიც დაწერილია 2300 წლის წინ ძველ ბერძნულ ენაზე. და ამ ციტატას, ისე კიდევ ერთხელ გამეორებთ, განმარტებელი ბერძენი განმარტებელი განმარტავს, ჯერ ციტატა ვთქვათ კიდევ ერთხელ, ესე იგი მაკრელ ვაშკაც და პელასგური ლაშკარი, რომელსაც ბერძენი სკოლიასტი განმარტავს ასე. შემდეგნაირად: მაკრელი, ეგრეთ წოდებული მაკრონები, რომლებიც გადმოსახლებული არიან კუნძული ებეადან, სადაც მაკრონები ეწოდათ. ებიას მაკრისიც ერქვა. ებია მეზობელი მხარეა პელოპონესისა, რომელიც უწინ პელასგეთ იწოდებოდა. თქვენ ეკრანზე ხედავთ რუკას, სადაც პელოპონესის ნახევარ კუნძულს ამ წყაროს მიხედვით და სხვა ბერძნულ წყაროების მიხედვით, ქვია პელასგია, ბალკანეთის ნახევარ კუნძული. და მცირე კუნძულს კიდევ ევბეას მაკრისი. ეს არის ეგეოსის ზღვის პირეთში. კიდევ ეკრანზე თქვენ ხედავთ ძალიან საინტერესო ტოპონიმს. კრეტას ერქვა ძველი აღთქმის წიგში, ბიბლიის წიგნებში, პირველ ჯულში, პირველ მეფეთა, იერემიესა და ამო წინასწარმეტყველების წიგში ქართი ერქვა. კრეტას ერქვა ქართი.
კრეტის დასახელება ქართი ჩვენ მიგვაჩნია რომ დაკავშირებულია საქართველოს ქართის ძირთან და ამ საკითხებზე ჩვენ კიდევ შეგვიძლია ვისაუბროთ შემდეგში. ბერძნული წყაროების მიხედვით და ეს ბერძნული წყაროები თქვენ ეკრანზე ხედავთ რამდენიმე წიგს მაკრონები სადაც ნახსენები იყო წინა ციტატის განმარტების დროს ბევრი მკვლევარი წერს რომ მაკრონები პელასგური მოდგმის დასავლურ ქართველური წარმოშობის მეგრელ ჭანთა ლასთა სატომოს სახელს აღნიშნავდა. აღნიშნავს ამას წერენ ასევე ბერძნული წყაროების მიხედვით ქართველი მეცნიერები ივანე ჯავახიშვილი, არონ ჩიქობავა, სიმონ ყაუთიშვილი, სიმონ ჯანაშია, აკაკი ურუშაძე და სხვები. ეს მასალები ჩვენ დაწვლებით უნდა გავეცნოთ, ვისაც ეს დეტალები არ იცის და ხოლმე არის ისეთი შემთხვევები სოციალურ ქსელში, რომ ელემენტარული საკითხი ამ საკითხის მიმართ ელემენტარული ცნობაც არ აქვს ზოგიერთ Facebook მომხმარებელს, ამიტომ შეცდომა რომ არ დავუშვათ, ზუსტად უნდა იცოდეთ ყველა დეტალი ამ მიმართულებით. ზემოთ წარმოდგენილი წერილობითი წყაროების მიხედვით პროფესორი აკაკი ურუშაძე ასკვნის, რომ მაკრელი, ანუ მაკრელთა, მაკრონთა ტომი სხვა პელასგურ კოლხურ ტომებთან, მაგალითად დოლიონებთან, ჰენიოხებთან ერთად დიდ ტერიტორიაზე განსახლებული იყვნენ. ისტორიულ ხანაში კი ეს სივრცე თანდათანობით შემცირდა. საინტერესო ის არის, რომ დოლიონები ბერძნულ წყაროებში ნახსენები მხოლოდ ერთხელ კი არა საბდეჯერ არის ნახსენები, მაგრამ საინტერესო იმ თვალსაზრისით ვამბობ ყაბარდულ ენაზე დოლხერ ძალიან საინტერესოა ეს სიტყვა, რომელიც მეგრელებს აღნიშნავს. ამ ეს დეტალები ვფიქრობ რომ უნდა ვიცოდეთ. თქვენ ეკრანზე ხედავთ მაკრონთა დოლიონთა განსახლებას რუკის მიხედვით ტროასთან ახლოს დღევანდელი თურქეთის მცირე აზიის დასავლეთ ნაწილში, ეგეოსის ზღვის პირეთში და მარმეროს ზღვის პირას. სხვათა შორის, ვისაც აპოლონის ოდოსეის არგონავტიკის ციტატა, რომელიც მე ზემოთ მოვიყვანე, იქ არის მითითებული კიზიკოსი მეფე, რომელიც აი მარმეროს ზღვის პირას მეფობდა და მისი სახელის მიხედვით მერე ქალაქს დაერქვა. რიგი მასალა ამ მიმართულებით ძველ ბერძნულ წყაროებში არის ასევე დაცული დიონისე პერიგეტესი და სხვათა წიგნებშიც. თქვენ შეგიძლიათ ეს დეტალებიც ნახოთ აკაკი ურუშაძის წიგში, მითითებულ ეკრანზე მითითებულ წიგში. ახლა კიდევ დავამატებდით შემდეგს. ჰელანიკე მიტინელის მიხედვით პელასთა ერთი ნაწილი, რომელიც ელინემა საბერძნეთიდან განდენებს, დასახლდნენ იტალიაში, ტისენიაში, ეტრურიაში. ეს თქვენთვის ცნობილია, ეკრანზე ხედავთ დასახლებას: კრესტონი, კურტუნი და კორტონა, ლაციო და ესე შემდეგ, რომელსაც ჩვენ დეტალურად კიდევ შემდეგშიც გვექნება ამ მიმართულებით საუბარი. ჩვენ შემდეგ გადაცემაში წარმოვადგენთ ეტრუსკებისა და ქართველური ტომების ნათესაობის შესახებ ასევე მცირე კვლევებს გენეტიკურისა. როგორც ჩანს, ამ წყაროების მიხედვით და უამრავი წყაროა, რომლის ჩამოყალიბება ჩვენ ახლა დღეს ყველას არ ვაპირებ, მაგრამ შემდეგ გადაცემებში ნაწილობრივადაც კიდევ გვექნება ამ მიმართულებით საუბარი, როგორც თქვით, ქართველთა მონათესავე ტომები ცხოვრობდნენ უძველეს ხანებში ბალკანეთის ნახევარკუნძულზე, ეგეოსის ზღვის კუნძულებსაც. აი თქვენ ეკრანზე ხედავთ წიგნებს სიმონ ყაუთიშვილისა და ალექსანდრე გამყრელიძის ერთად გამოცემული არის გიორგი კარვატომი და აქვე არის სიმონ ყაუთიშვილის წიგნი, რას გვიამბობენ ძველი ბერძნული ბერძნები საქართველოს შესახებ. მე ხლა მინდა გაჩვენოთ თქვენ ეკრანზე ჩვენი კვლევებით მრავალი მეცნიერის ნაშრომის მიხედვით, მაგალითად უმბოლტის, კლუგეს, ჰომელის, ევანსის, შუხარტის, ტრომბეტის, მარი ჯავახიშვილი, წერეთლის, შვიცერის, ბარგველაშვილის, ჩიტაიას, შახერმაირის, ლურიეს, ჩიქობავას, ბერძენიშვილის, ჯანაშიას, ვენტრესის, შედვიკის, მელიქიშვილის, ურუშაძის, ჯაფარიძის,
გამხრელძის ივანოვის გორდეზიანის სვეტგამსახურდიას ჰერბერტ სევიშის და სხვა დაშრომების მიხედვით თქვენ ეკრანზე ხედავთ რუკა, რომელიც შედგენილია პირობითად ეს არის ქართველური მოდგმის განსახლება, კავკასიურ მოდგმის ხალთა განსახლების არეალი, მონიშნულია ვარდისფა, ძველ წელთაღრიცხვი მეექვსე, პირველი ათასწლეულის პირველი ნახევარი. აქ კავკასიური მოდგმა ხოლმე სხვადასხვა თვალსაზრისით გამოიყენება, მაგრამ ამ შემთხვევაში სამხრეთ კავკასიური, ანუ ქართველური მოდგმის იდენტურად ნახსენები ძველ წყაროებში. ჩვენ ახლა რაც წყაროების მიხედვით ვისაუბრეთ, ამას აქვს თავისი მტკიცებულებაც აუცილებელი წარმოსადგენი, ნუ მეცნიერებაში აუცილებელია შესაბამისი მასალების წარმოდგენა არქეოლოგიური კვლევებიდან. დღეს რა თქმა უნდა მიმართულებით ყველაფერი კი არ არის დასრულებული, მომავალში გაგრძელდება და იქნება შესაბამისი მასალებიც კიდევ ამ საკითხების გასაძლიერებლად. 1940-1948 წლებში არქეოლოგმა ბორის კუპტინმა, როგორც აღნიშნავთ, ის ამბობდა, რომ თრიალეთის ყორღანებში აღმოჩენილი არქეოლოგიური მასალა ძლიერ მსგავსებას ავლენს მინოსური ხანის კრეტის არტეფაქტებთან, ანუ არქეოლოგიურ მასალებთან. იგი იქვე წერს, რომ შეგვიძლია გამაცხადოთ, რომ თრიალეთის ყორღანთა ბრწყინვალე კულტურა, რომელიც დაახლოებით დათარიღებულია ძველ წელთაღრიცხვით 2350-1450 წლები, ძველი წლებით, როგორც გითხარით, ეს ის პერიოდია, როცა კრეტაზე კულტურული აყვავებაა. აი სწორედ თრიალეთის ყორღანთა ბრწყინვალე კულტურა უეჭველად ეკუთვნის ქართველთა ტომთა წინაპრებს. აი თქვენ ეკრანზე ხედავთ რამდენიმე წიგს ბორის კუფტინისა, რომელიც ძალიან საინტერესო ინფორმაციას უგვაძლევს ამ მიმართულებით. სამხრეთ კავკასიისა და ეგეოსურ სამყაროსთან სოციალურ-ეკონომიკური, რელიგიური, კულტურული ურთიერთობების თვალსაზრისით მეტად საყურადღებო ჩანს არქეოლოგების გოგაძის, ლორთქიფანიძის, ქავთარაძის, ფუთურიძის, აბრამიშვილის, ნარიმანიშვილის, შანსაშვილის, ჭაბაშვილის და სხვათა მოსაზრებები, რომლებიც ნაწილობრივ შეგიძლიათ ნახოთ ამ წიგნებში მოცემულია ეს კვლევები და დეტალურად გამფენილია ეს ინფორმაცია, თუმცა ყველაფერს ჭირდება თავის სრულად წარმოდგენა და რა თქმა უნდა ამ მხრივ ჩვენ დღეს ვახერხებთ, რომ წარმოგიდგინოთ რიგი მასალა. პირველ რიგში ჩვენ სურვილი გვაქვს წარმოგიდგინოთ ის არქეოლოგიური მასალა, რომელიც ძლიერ კავშირს ავლენს, როგორც თქვით, საერთო კულტურული შემოქმედებითი მიღწევებით შეიძლება ეს ჩაითვალოს სამხრეთ კავკასიის, ანუ ქართველური მოდგმისა და კუნძულ კრეტაზე აღმოჩენილი არქეოლოგიური მასალები. სამხრეთ კავკასიისა და ეგეოსურ სამყაროში განსაკუთრებულ გავრცელებული ჩანს შემდეგი არქეოლოგიური მასალა: ფართო ფუძიანი ვოლუტები. ეს არის ზღვის ტაღის ფორმის სპირალებითა და რომბოდური ნიშნებით მოხატული თიხის ჯურჯელი თრიალეთის ნომერ 17 ყორღანში აღმოჩენილი და დათარიღებულია ძველ წელთაღრიცხვით 1800-1600 წლები სოფელი მეშთაშენი წალკის რაიონიდან. დღეს ეს ინახება საქართველოს ეროვნულ მუზეუმში. ხედავთ თქვენ ეკრანზე ამ ძვირფას არქეოლოგიურ მასალას. შემდეგი მეორე არქეოლოგიური მასალა, რომელიც არის შემკობილი მეანდრის წრებითა და სხვა ელემენტების შევსებული ტალღური ფრიზის მოტივი, მოხატული თიხის ჯურჯელი, ასევე ნომერ 17 ყორღანიდან ამოღებული და დათარიღებულია ძველ წელთაღრიცხვით 1800-1600 წლები, ასევე სოფელი ბეშტაშენი წალკის მუნიციპალიტეტიდან, საქართველოს ეროვნულ მუზეუმში ინახება. შემდეგი მეანდრის ეს მოტივი საკმაოდ გავრცელებულია, როგორც ჩვენთან, ასევე სამხრეთ კავკასიაში, კერძოდ ეს არის მოხატული თიხის ჯურჯელი ძველ წელთაღრიცხვით 18-19 საუკუნე დღევანდელი სომხეთის ტერიტორიაზე.
Aici, es masala, da, kide sakartveloshi aghmochenili, tsalian akhlo aris spiralis tvalsazrisit, kunzul Kretaze aghmochenili keramikaze mochemuli, mokhatuli tikhi churjeli, pirveli tsarmoadgens Sitis arheologii muzeumului gamopenili, meore ki, romelic ari zuetet aghlis 1700 tslebi datarghebul, Akrotiris anu Santorinis preistoriul muzeumului Santorinis anu preistoriul teras muzeumului inaheba. Tsris gamosakhuleba, tsalian zainteresot aris mochemuli rogorc chventan mokhatul tikhi churjelze da aseve mokhatuli tikhi churjeli romelic zuetet aghlis 1700 tslebi aris datarghebuli Kretaze ხოლო საქართველოს ამ ტრიალის ნომერი 6 ხორხანში აღმოჩენილი არის დათარიღებული 1800-1600 წლები და შევადაროთ ეს ორი არქეოლოგიური მასალა წრეების განლაგება თიხის ჭურჭელზე ერთნაირად არის წარმოადგენილი. Კიდევ ჩვენ გვაქვს არქეოლოგიური მასალაზე საქართველოში, ანუ კერძოდ სამხრეთ კავკასიაში, კერძოდ თრიალეთში აღმოჩენილი კულტურული მონაპოვარი, ანუ კერამიკული ნაწარმი ძალიან გავს კუნძულ კრეტაზე აღმოჩენილი და გაჩვენებთ ახლა შემდეგ სურაც, სადაც არის დაწერტილი წრის გამოსახულება. ხედავთ მოხატული თიხის ჭურჭელს, რომელიც დათარიღებული 1800-1600 წლები, თრიალეთის ნომე, ხუთი ხორღანიდან ამოღებული სოფელი ბეშტაშენი, წალკის მუნიციპალიტეტი. Ხო, და მეორე არის, გვერდი თქვენ ხედავთ ეკრანზე, ეს არის კრეტაში, ანუ უფრო სწორად ჰერაკლეს არქეოლოგიის მუზეუმში ნახება ახლა თიხის ჭურჭელი, რომელიც ამ ასეთი ფორმით არის დაწერტილი წრის გამოსახულება მოცემული. დათარიღება დაახლოებით ამ თიხის ჭურჭლის არის 1525-1450 წლები. ძალიან მნიშვნელოვანია ეს ასოს მაგვარი გადამული სპირალი, რომელიც ხდება თრიალეთში აღმოჩენილი თიხის ჭურჭელზე და ასევე კრეტაზე აღმოჩენილი თიხის ჭურჭელი, ეს ასოს მაგვარი გადამული სპირალებით, რომელიც დათარიღებული 1800-1700 წლებით და ეს კოლოსოში არის აღმოჩენილი და ინახება ჰერაკლეის არქეოლოგიის მუზეუმში. კიდევ არის სხვა დოკუმენტი, სხვა არქეოლოგიური მასალა, რომელიც აქვე ხედავთ აკროტირისში აღმოჩენილი იქნა და კუნძულ სანტორინი ზე ინახება პრეისტორიული ტერას მუზეუმში. ეხლა საინტერესოა კი ვისაუბროთ იმაზე, რომ ზ-ასოს მაგვარი ან მისი შებრუნების სპირალები, როგორც ოქროზეა ჩვენთან მოცემული ოქროს მძივი არის დათარიღებული 1900-ის მე-19 საუკუნის თრიალეთის ნომერ 8 ორგანიდან ამოღებული, მას აქვს ეს სპირალები წარმოადგენ, იგივე სპირალის გამოსახულება მოცემულია თიხის ჭურჭელზე, რომელიც კუნძულ კრეტაზე აღმოჩენილ კერძოდ ფესტოში და დღეს ინახება ჰერაკლეონის არქეოლოგიის მუზეუმსა და სიტიის არქეოლოგიის მუზეუმში. ასევე ტავური ფრიზის და სხვა ელემენტების შესებული მძივი იგივე მძივზე და შევადაროთ თიხის ჭურჭელი, რომელიც არის აღმოჩენილი კუნძულ კრეტაზე და კუნძულ სანტორინზე, აი ხედავთ 1625 წლები, 1450 წლები და დათარიღებული პირველი თიხის ჭურჭელი, რომელიც კრეტაზე ჰერაკლეის არქეოლოგიის მუზეუმში ნახება, ხოლო მეორე არის 1700 წლები და აკროტირზე აღმოჩენილი იქნა კუნძულ სანტორინიზე პრესტორ ტერეს მუზეუმში ნახება. ხოლო ეს ცივი, როგორც გითხარით, ძალიან მნიშვნელოვანია და დღევანდელი კვლევის თვალსაზრისით ამ სპირალების თანხვედრა მნიშვნელოვანია. ეს ოქროს ძივი დღეს ინახება საქართველოს ეროვნულ მუზეუმში. კიდევ ვინდა გაჩვენოთ წრებისა და სხვა ელემენტების შევსებული გამოსახულება. აი პირველი ზედა ნაწილი ოქროს ქინძისთავი თრიალეთის ხორღანში აღმოჩენილი, იგივე დამზადების ტექნოლოგია ჩანს, ირკვევა რომ ოქროს ბურთულად 1900 წლეულით პირველი ნახევარი არის კრეტა ჰერაკლეონის არქეოლოგიის მუზეუმში ნახება, ხოლო ქვემოთ კიდევ მარჯვნივ არის ოქროს ბურთულა მძივის ნაწილი 1900 წლეულის შუა და ეს ინახება საბერძნეთში ათენის არქეოლოგიურ მუზეუმში და ძალიან საინტერესოა ამ არქეოლოგიური მასალების ერთმანეთთან
კავშირი და საერთო. Შემდეგი რვის მაგვარი სპირალი, მას მათემატიკურად მებიუსის სპირასაც ვუწოდებთ, აი საქართველოში აღმოჩენილი ჭურჭლის გამოსახულება მოცემული თეთრი ქვების ნომერ ერთი ყორღანი დავით გარეჯის უდაბნოში, სოფელის სათაფლე, საგარეჯოს რაიონში არის მოცემული ეს ამოღებული უბრალოდ და აი რვის ფორმის აქვს. იგივე მოხატული თიხი ჭურჭელი, იგივე თვალსაზრისი, იგივე სპირალით არის მოცემული და აღმოჩენილი ფესტოსში, ჰერაკლეს არქეოლოგიურ მუზეუმში ნახება და ეს ფესტოსის ჭურჭელი აი არის დათარიღებული 1850-1650 წლები წელწადაღრიცხვით. სპირალი როგორც მნიშვნელოვანი სიმბოლო კუნძული კრეტისა, ასევე საქართველოში ძალიან მნიშვნელოვანია. მაგალითად სპირალური ვალუტის მოტივი, აი თქვენ ხედავთ ოქროს თასზე, რომელიც ცნობილი თასია წელწადაღრიცხვით, მე-17 საუკუნეებით არ დათარიღებ, თვალიარეთის ნომერ 17 ყორღანიდან არის ამოღებული, ისევე წალკის რაიონიესა საქართველოს ეროვნულ მუზეუმში ნახება. მისი დამზადება ძალიან მაღალი დონითაა შესრულებული, ეს ყოველ შემთხვევაში აქ თქვენ სურათზე კარგად დაინახავთ, სპირასაც ხედავთ და ქვემოთ ნაწილში როგორ არის მოცემული ჯვრის ფორმის კომპოზიცია. ჩვენ ასევე გავაგრძელებთ შემდეგს, გაჩვენებთ ვალუტის კომპოზიცია, რომელიც ოქროს სტანდარტი აღმოჩენილია ძველზე, ესე იგი თრიალეთ ნომერ 15 და დათარიღებული ძველზე თაღრიცხვის მე-16-15 საუკუნე, აი თქვენ ეკრანზე ხედავთ როგორ არის ეს ვალუტის კომპოზიცია და იგივე სტანდარტით გამეორებულია კრეტის საბეშტავზე, აი თქვენ ხედავთ ეს ტალღობრივი ფორმა თითქოს მიგვაჩნდა, ანუ მეცნიერებს მიაჩნდა, რომ ეს უშუალო ბერძნული წარმოშობისა, მაგრამ ირკვევა ადრეულ პერიოდში, სანამ ბერძნული კულტურა წინ წამოიწეოდა, ეს კრეტაზე იყო გავრცელებული. შემდეგ სურათზე ხედავთ ლომის გამოსახულებებს, გუდაწეული და ერთმანეთის მოპირდაპირე მდგომებს. აი თქვენ ხედავთ ოქროს სტანდარტში როგორც არის ეს მოცემული, აი თქვენ ორ გამოსახულებას და იგივე სტანდარტის გამეორება შეიძლება ვნახოთ, ოქროს სტანდარტის გამეორება, ანუ გამოსახულების გამეორება შეიძლება ვნახოთ ოქროს თასზე, რომელიც არის სომხეთში აღმოჩენილი, აი თქვენ ხედავთ ეკრანზე და ის დათარიღებულია წელწადაღრიცხვის მე-19 საუკუნეებით. გუდაწეული და ერთმანეთის მოპირდაპირე ლომების გამოსახულება არა მარტო საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილია ესეთ მსგავსი, არამედ ძალიან ფართოდ არის წარმოდგენილი კუნძულ კრეტაზე, ამიტომ მომაქვს ეს შესადარებლად. ეს არის კრეტული ზაბეშდავი, ორი ლომი დგას, შუაში არის მანათობელი სისტემის გამომცემელი ნიშანი, რომელიც არის კუნძულ კრეტის არქეოლოგიურ მასალებში აღმოჩენილი და არ მარტო ეს არის, არამედ ძალიან ბევრი სხვადასხვა ფორმის, რომელიც ჩვენ ყველა გვაქვს ნანახი და შესაბამის ფოტოც გვაქვს ამხრივ ჩვენს არქივში. რა თქმა უნდა ეს ლინზისებრი გემა ინახება, ლინზისებრი გემა ინახება კუნძულ კრეტაზე ჰერაკლეს არქეოლოგიის მუზეუმში. ახლა ძალიან საინტერესო გამოსახულებას მივადგენთ, ესე იგი მინიატურული ლომის ფიგურა, რომელიც საქართველოს ტერიტორიაზე აღმოჩენილი და დათარიღებულია ძველზე თაღრიცხვის მე-3 ათასწლეულის პირველ ნახევრით. ბედენური კულტურა ასეკვია, ეს დღეს ინახება საქართველოს ეროვნულ არქეოლოგიურ მუზეუმში, შესანიშნავი არქეოლოგიური მასალა, რომლის ანალოგია ჯერჯერობით ვერ მოინახა. მისი ესე იგი დაცული, ესე იგი ის შესრულებული ასეთნაირად, ანუ დაცვარული მეანდრისა და სხვა ელემენტებით შევსებული მოტივია, ვარდულისა და ლაბირინთის გამოსახულების იმიტაცია. აი თქვენ ხედავთ ვარდული, მონიშნულია თქვენ ეკრანზე ხედავთ და ხოლო აი ფაფარი ლაბირინთის ნიშანს წარმოადგენს. აი ჩვენი კვლევების შედეგად ვფიქრობთ, რომ ამ ლომის
analogia kunzul Kretaze aris, picrotase, miniaturul Romis figura, tatare rebulie is atas, zvelte taratas exasos da huti, atas otras ormos da ticeli, ta Kretis, nișmelovan muzom și Heraclius archeologus muzom și inaheba. Kidevaris, șemdegi, nișmelovani archeologul masala, stadat moțemulie sa culto procesi scena da, ce n-am ur schvada schva archeologul masala ze moțemul am sa culto procesi scena e svadare, ta ima gătad, trialet ci agoncenili vertclis tasi, romința tarhe bule, zuieța tarhe, meciuit mete, meteoxmete sau cunebit, cam sa hulia, cât când ecranze hedat, și să vă mis scenas, holo igivem, zgavsi, ciurceli helit, ciurceli zarmodgenili, dar casmeli, scena, asearis, zarmodgenili, utri arsebi sa culto procesi sa da, dacă da brza de buli, calmerti scena, itu ne granze hedat, romerta tare rebulie, zuieța tarhe, zuis, metod mede sau cunit, socrus pe ce dieda, mazicam sa huliem, zedam tvarem. Trisesi în aheba Atenis eron arheologiul muzomși. Trialetis șapriala tihi ciurceli șemgobilie momțru sahelurebit drac minosul hanis knososis festosis malis agrosis hagia triadisa da agrot irispitosebze asebe puteba itu în ecranze șemcinevt suratev sadac mravali urebi anu khelebi aqs da aseve aris kunzul Kretaze es ori arkeologiuri es igi ori adgilas aghmocheni arkeologu masale zalien ertmentan kavshirshi aris shapriela tikhi churcheli romeli zvetsata aghritsqis 2000-1600 tslebi trialetis organebshi aghmocheni kholo meore akit marjun mutsemuli surati tikhi churchlebi aris mokhatuli zvetsata aghritsqis 1800-1650 tslebi anu es da tarikhebi aqs Tehi Churcheli, stada carmat genili act, erte egive, curebi am, ceileva tkot, helebi. Sa interesuari shemdegi kunzuli Kretis, Kretaze, acum ce inconosos sa sahreși, kaltaibis sa kurthevelși, misi atributebi, romis mișmelovanie, socrosor magitsuli, aie se titsule bit sagmat bevria, dide bit, am ce întoarce asantis colopisi didisa, Da, scăpăsii aghmocheni de ocrosor magitsulebi, zvetsa taghris merve saukunisa, meshvide saukunisa, sheileba vtkvat, tsaiši zugdidis rayonshi, ocrosor magitsuli, romelits atarghebulia kunzul Kretaze aghmochenilia, zvetsa taghris 1625-1450 tslebi da inakheba Heraklionis arkeologis muzeumshi. Saintereso rom kolkhurtsuls aqs analogia, da misi Scăpăsii polmis nici nebi, ce-ntuiz sagmat snobili ca hma urebuli Hristos discos, romes culevați ce-n vațar moebdi, da amovi kitret sa ato că imunțueles enase, romes ați pirobita ce-n vuțodet protocartvelul colhuriena, da Hristos discos în ce-mul tekși, nici nebian tekși, nahat nici nebian tekși, în ce-mul ea esțuli, ce-mul piroel numeri romes ați cu-n hedavt, Da, isa zalien analogiuria, mă rog, tweet, colhuri culturis, nișmelovan, ahmonaceni romerce, ahmocenaris, culebi, colhuri culebi, brinjaos culebia, erti numerii mei o trebuie brinjaos culebia, ce zahar hristuis, metramete, meciudimete sau cunita, Olo mehute, romes rigit no huts hedat cuen, prinjaus suli, mestieși, cel ce tagrițuis metetmete, mețre sau gunit. Ai cuen se da ecranze heda pirveli, rogorț kitharit festos discozia, meore, kikretul i rogorul damțar lobași, olo mesame, aclasis hazovan damțar lobași. Amitum cuen, amitum vambob trom, rigis hua masale bit coleve bit eșifrele bit da să șemdec, aclasis hazovan țarțere bit da festos discoz țarțere aris, uzuelesi pro colhure naze șesule boli. Trialetis samparoso da egeoso civilizația șoris, socialul, economic, urtietul, vizdamata, surebul, pacte, bies,
ზემო წარმოადგენილი არქეოლოგიური მასალა. გარდა ამისა, სამეცნიერო ლიტერატურაში განიხილება რაპირები, მახვილები, სპილენძის და ბრინჯაოს ჯურჯელი და სხვა არტეფაქტები. თქვენ ეკრანზე ხედავთ რიგ არქეოლოგიურ მასალის შესახებ კვლევებს მეცნიერთა შორის. განსაკუთრებით აღსანიშნავია დასავლეთ საქართველოში, კოლხეთში, მაგალითად ცაიში, მუხურსა და მახვილაურში აღმოჩენილი მცირე ზომის ბრინჯაოს ქანდაკებები, ცხენზე მჯდომარე დედახტაებისა, რომელიც ხერთ ბავშვი უყრია. აი თქვენ ახლა გაჩვენებთ ამ ფოტოს, რომელიც ჯერ კვლევების თვალსაზრისით ლურთ ოთარ ლორთქიბანიძეს და რევას ბაბუაშვილს აქვს ამ მხრივ წარმოადგენილი რიგი არქეოლოგიური მასალის ანალიზი. ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ ცხენზე მჯდომარე დედახტაებას, რომელიც ორი სხვადასხვა არქეოლოგიური მასალა ეს. ხელთ უყრიათ ბავშვი და სასმისი უჭირავთ. ქანდაკებები დათარიღებული წვეწეთაღრიცხვის მერვე მეშვიდე საუკუნეებით ცაიში, ზუგდიდის რაიონი. დღეს ეს ინახება საქართველოს ეროვნულ მუზეუმში. კიდევ არის საინტერესო ცხენზე მჯდომარე დედახტების ქანდაკება წვეწეთაღრიცხვის მერვე მეშვიდე საუკუნეებით მუხურჩაში, მარტვის რაიონში ეს აღმოჩენილი, საქართველოს ეროვნულ მუზეუმში ინახება. ცხენზე მჯდომარე დედახტების ქანდაკება, როგორც მოგახსენეთ, აღმოჩენილია მახვილაურში და იქ თქვენ ხედავთ მახვილაურის რაიონიდან ამოღებულს ბათუმის არქეოლოგიურ მუზეუმში ინახება. ეს არქეოლოგიური მასალა, რომელიც ახლა ჩვენ წარმოგიდგინეთ, ძალიან უახლოვდება ეგეოსის ზღვისპირეთში, კერძოდ კუნძულ სამოსზე, ჰერაიონში ნაპოვნ ბავშვი მხედრის ქანდაკებას, რომელიც მისი აღმომჩენს იანცენს კავკასიურ წარმოშობად მიაჩნდა, კონკრეტულად ამბობს კოლხურ წარმოშობად. აი თქვენ ხედავთ ცხენზე მჯდომარე დედახტაებას, რომელსაც ხელთ უყრია ბავშვი და ის დათარიღებულია ეს ქანდაკება წელწადახრიცხვის მეშვიდე საუკუნე. თქვენ კარგად შეგიძლიათ ეს ნახოთ. ამჟამად ეს არქეოლოგიური მასალა ინახება გერმანიის არქეოლოგიის მუზეუმში. ამ მასალასთან, ამ არქეოლოგიურ მასალასთან დაკავშირებით ბერძენმა არქეოლოგმა, რომელიც მოღვაწეობს ამერიკის შეერთებულ შტატებში, დაწერა, ესე იგი ბერძენი არქეოლოგიას გახლავთ, მერი ვოიაციცი. რას წერს ახლა მერი ვოიაციცი? ეს ქანდაკება საგანგებოდ მან შეისწავლა და გამოთქვა მოსაზრება, რომ წვეწეთაღრიცხვის მერვე საუკუნეში ის შესაძლოა უძველესი კოლხური კულტურის გავლენით იყოს შექმნილი კუნძულ სამოსზე. აი თქვენ ხედავთ მის ნაშრომს ერთ-ერთ კვერცს. ჩვენ კიდევ კვლევები გავაგრძელეთ ამ მიმართულებით. პროფესორ არქეოლოგ ვახტანგ გლიჩელმა წარმოადგინა ამ არქეოლოგიური მასალების შედარება. პირველი, აი თქვენ ეკრანზე ხედავთ ახლა ორ არტეფაქტს და პირველი შედარება წარმოადგინა ვახტანგ გლიჩელმა, როგორც საქართველოში აღმოჩენილი, ისე კუნძულ სამოსზე. ეს პირველი არის კუნძულ კრეტაზე აღმოჩენილი ცხენზე მჯდომარე ქალღვთაების ქანდაკება ძველწეთაღრიცხვის მე-12 საუკუნეებით დათარიღებული და ჰერაკლეს არქეოლოგიის მუზეუმში ინახება. აი მეორე, რომელიც ცოტათი განსხვავებულია, ეს ისევე აღმოჩნდა კუნძულ კრეტაზე ცოტა მოგვიანებით და ჩვენ ამას ამხრივ ჩვენც ფიქრობთ, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს არქეოლოგიური მასალები ავლენენ ძალიან ერთმანეთთან კავშირს. როგორც მოგახსენეთ, ამ არქეოლოგიური მასალების შედარება ნათლად აჩვენებს სამხრეთ კავკასიისა და კერძოდ საქართველოსა და ეგეოსურ სამყაროს შორის ჭიდრო კულტურულ, რელიგიურ, სოციალურ-ეკონომიკურ ურთიერთობებს, რაც ამ ტერიტორიებზე ისტორიული პროცესების უფრო სრულად წარმოადგენის საშუალებას იძლევა. თქვენ ახლა ეკრანზე ხედავთ ამ რუკას, სადაც კიდევ ერთხელ გაჩვენებთ კუნძულ კრეტა ეგეოსის ზღვისპირეთში, რომელსაც ძველი ბერძნული წყაროებიდან გამომდინარე შეგვიძლია ვთქვათ, რომ კუნძული კრეტის აღმოსავლეთ ნაწილს ერქვა ლასეთი, ხოლო ასევე გამეაბრეთ იმას წინათ, რაც გითხარით, ძველი აღთქმის წიგნის მიხედვით კუნძულ კრეტას ქართი ერქვა. პელოპონის ნახევარკუნძულს ერქვა პელასგია, თესალია,
ეს ადგილი მითითებული ეკრანზე, თესალია ბერძნულ წყაროში წერია, იასონის, ესე იგი მედიასა და იასონის ვაჟიშვილის სახელიდან გამომდინარე დაერქვა ეს ბერძნულ წერია, მაკრისი კი, რომლისგანაც ჩვენ თქვით თავიდანვე, ნაწარმოებია მაკრონი, ანუ მეგრელთა სატომოს სახელი. Ცირი აზიაში დაგისახელე დოლიონთა და მაკრელთა დასახლება და კავკასიაში თქვენ ვიცით კოლხეთი და იბერიის ადგილი. ამიტომ ეს სივრცე მთლიანად, მოკლედ რომ ვთქვათ, ქართველური მოდგმის განსახლება იყო. მისი განსახლების სივრცე ქართველურ ტომისა უფრო ფართოა და ჩვენ შემდეგ გადაცემაში კიდევ წარმოგიდგენთ რიგ დამადასტურებულ დოკუმენტურ მასალას. Მოკლედ დღეს ჩვენ ვისაუბრეთ პროტოქართველური მოდგმის ტომების შესახებ ძველ ბერძნულ წყაროებში რა არის მასალა მოცემული და შევადარეთ რამდენიმე არქეოლოგიური მასალა როგორც საქართველოში აღმოჩენილ ისევე ესე იგი საბერძნეთ კონტინენტურ საბერძნეთ ტერიტორიაზე და კუნძულ კრეტაზე. აქედან გამომდინარე ჩვენ ვიჩდება აზრი რომ ერთი ხალხი იყო როგორც სამხრეთ კავკასიაში მაცხოვრებელი და ასევე კუნძულ ეგეოსის ზღვის პირეთში, კუნძულ კრეტაზე, კუნძულ სანტორინზე. რიგი არქეოლოგიური მასალების კიდევ წარმოდგენის შემდეგ და წარწერების წაკითხვის შედეგად ჩვენ დავადგენთ, რომ ქართველური მოდგმის განსახლება უფრო ფართო იყო. დღეს ამით დავასრულოთ ჩვენი საუბარი მომავალ შეხვედრამდე. კარგად წანდებოდეთ.